პირდაპირ ეთერშია ქრონიკა 2 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქრონიკაში 2 საათზე თქვენ ნახავთ. სამშენებლო ამნისტიის შესახებ კანონი ძალაში არა უნდა გაითვალისწინონ კომპანიებმა პირდაპირ ჩართვა ქრონიკაში. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის მოწოდება ოპოზიცია შარმიშელის დოკუმენტი ოპოზიციის ნაწილის ხელმოწერას ისეველოდება. ვაქცინაციის პროცესი და ქვეყანაში არსებული ეპიდვითარება დეტალები რამდენიმე წუთში. რამდენიმე წუთის წინ ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში პოლიცსაბჭოს ხდომა დასრულდა, განცხადება კეთდება და მას ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. პირველ რიგში ვისარგებლეთ ჩვენ თქვენთა მიულოცავთ ლაშა ბექაურს ოლიმპიური თამაშების ფინალში გასვლას და რუსი მედოკის დამარცხებას. რაც შეეხება ბრიფინგის თემას. ორშაბათს საქართველოს პარლამენტმა დაამტკიცა დროებითი საგამოძიებო კომისიის დასკვნა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შესახებ. საგამოძიებო კომისიის მიერ განხორციელებული სიღრმისეული ანალიზით საბოლოოდ დადასტურდა რომ ყველა ბრალდება, რომელზეც ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა ექვსთვიანი ანტისახელმწიფოებრივი საბოტაჟი დააფუძნა, იყო სიცრუე და არ ემყარებოდა არავითარ მტკიცებულებებს. პარალელური დათვლის, ეგრეთ წოდებული პივიტის შედეგები იყო სიყალბე. 8%-იანი მეტობის დისბალანსი იყო სიყალბე. განცხადებები არჩევნების წინასწარი შედეგების დაგვიანებით გამოცხადებასთან დაკავშირებით იყო სიყალბე. ბრალდებები უპრეცედენტო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების, მოსხედვის, ეწოლისა და მუქარი სახელმწიფოსა და მართულ პარტიას შორის ზღვრის წაშლის შესახებ იყო სიყალბე. საუბარი დაუბალანსებელი უქმების არასტანდარტული რაოდენობის შესახებ იყო სიყალბე. საუბარი ბათილი ბიულეტენების არასტანდარტული რაოდენობის შესახებ იყო ასევე სიყალბე. ოპოზიციის რადიკალური ნაწილი ამ შემთხვევაშიც გაექცა დისკუსია არჩევნებთან დაკავშირებით, რასაც აქვს ძალიან მარტივი მიზეზი. ამ პარტიებმა იმთავითვე ყველაზე უკეთ იცოდნენ, რომ არჩევნები არ გაყალბებულა და მათ მიერ წინასწარ დაგეგმილი კამპანია არჩევნების გაყალბების შესახებ იყო წმინდა წყლის დეზინფორმაცია, რომელიც საზოგადოების შეცდომაში შეყვანასა და ხელოვნური პოლიტიკური კრიზისის შექმნას ესახავდა მიზნად. ფუშინ 19 აპრილის პოლიტიკური შეთანხმების ხელმოწერიდან 100 დღე შესრულდა. ამ დროის განმავლობაში ქართული ოცნება პირნათლად ასრულებდა დოკუმენტის თითოეულ პუნქტს. საპატიმრო დატოვა დოკუმენტში მოხსენებულმა ორივე კრიმინალმა. პარლამენტმა
მიიღო კანონი, რომელიცაც გართულდა პარლამენტის წევრისთვის იმუნიტეტის მოხსნის პროცედურა. ორი მოსმენით მიიღეთ კანონი ამნისტიის შესახებ და ოპოზიციის რადიკალურ ნაწილს დაუტოვეთ შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღო კანონის მესამე მოსმენით მიღებასა და შესაბამისად ევროკავშირის მედიაციით ხელმოწერილი დოკუმენტის სრულფასოვან აღსრულებაში. განახორციელეთ ფუნდამენტური საარჩევნო რეფორმა, არსებითად გავზარდეთ ოპოზიციის წარმომადგენლობა საარჩევნო კომისიებში, შემოვიღეთ საარჩევნო უბნების სუმცირე 10%-ის გადათვლის გარანტია, დავაწესეთ 100-მეტრიანი რადიუსი საარჩევნო უბნების გარშემო და ასე შემდეგ. დავაინიცირეთ კონსტიტუციური კანონპროექტის საარჩევნო ბარიერის საპარლამენტო ფრაქციების შექმნისა და გენერალური პროკურორის არჩევის შესახებ. 19 აპრილის შეთანხმების შესაბამისად თავი შევიკავეთ არსებული წესების მიხედვით უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევისგან, დავაპაუზეთ პროცესი, ვენეციის კომისიის საკვანძო რეკომენდაციების მიხედვით გადავსინჯეთ ორგანული კანონის შესაბამის ნორმები და ახალი საგანძურო რეგულაციების საფუძველზე ავირჩიეთ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეები. დავიწყეთ შეხედულება სასამართლო რეფორმაზე, რომელიც დოკუმენტის თანახმად მომავალი წლის ივნისამდე უნდა განხორციელებულიყო. არერთგზის განაცხადეთ, რომ კომიტეტის თავმჯდომარეებისა და დელეგაციის ხელმძღვანელის თანამდებობებს ოპოზიციას შემოდგომაზე გაუნაწილებდით, როგორც ამას 19 აპრილის შეთანხმება ითვალისწინებდა. ქართული ოცნების კეთილსინდისიერი და პასუხისმგებლობით აღსავსე მოქმედების მიუხედავად, ბარიერ გადალახული 8 ოპოზიციური პარტიიდან 4 პარტიამ, ოპოზიციონერი პარლამენტარების უმრავლესობამ დღემდე არ მოაწერა ხელი 19 აპრილის პოლიტიკურ შეთანხმებას, რომლის უმთავრესი მიზანი ქვეყანაში პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირება იყო. როდესაც საუბარია პოლარიზაციაზე, ყველას კარგად მოეხსენება, რომ პოლარიზებული პოლიტიკური მოცემულობის ორ სხვადასხვა პოლუსზე დგანან ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა. როდესაც ამ ორი პარტიიდან მხოლოდ ერთს აქვს შეთანხმებაზე ხელი მოწერილი, ბუნებრივია პოლარიზაცია ვერ შემცირდება და მეთომეთეს ვერ დასრულდება. იმ ოპოზიციური პარტიების ჯამური ელექტორალური მხარდაჭერა, რომლებმაც 19 აპრილის შეთანხმებას ხელი მოაწერეს, მხოლოდ 10% შეადგენს, რაც პოლიტიკური პოლარიზაციის შემცირებისთვის ბუნებრივია საკმარისი არ არის. შეგახსენეთ, რომ გასული 100 დღის განმავლობაში 19 აპრილის შეთანხმებაზე ხელის არ მომწერმა პარტიებმა და პოლიტიკოსებმა განახორციელეს ვიზიტები ბრიუსელსა და ვაშინგტონში, გამართეს შეხვედრები სენატორებთან და ევროპარლამენტარებთან, ვაშინგტონისა და ბრიუსელის აღმასრულებელი სტრუქტურების წარმომადგენლებთან. ამავე პერიოდში საქართველოს ესტუმრნენ შარლ მიშელი და ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი. თუმცა ამ ფონზეც კი ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა უარი თქვა 19 აპრილის შეთანხმების ხელმოწერაზე. გარდა ამისა, შეთანხმების ხელმოწერი ერთ-ერთი პარტია ლელო უხეშად არღვევდა 19 აპრილის შეთანხმებას, მათ შორის მან მხარი არ დაუჭირა შეთანხმებით გათვალისწინებულ საარჩევნო რეფორმას. ყოველივე ზემოახსენებული ხატყობს, რომ რადიკალური ოპოზიციური პარტიებისთვის 19 აპრილის შეთანხმებაზე ხელის არ მოწერა ერთგვარი თვითმიზანი იყო. მათ ამოცრავებდათ ერთ-ერთი მიზანი, დალოდებოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს და გამეორებინათ პოლიტიკური საბოტაჟი, როგორც კი ქართული ოცნება 53%-იან საარჩევნო ზღურბს გადალახავდა. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ ამ პარტიებმა თვეების მანძილზე არ აიღეს კარვები რუსთაველის გამზირიდან, ამასვე ადასტურებს ის ამორალური და აგრესიული კამპანიაც, რომელსაც რადიკალური ოპოზიცია მისივე კუთვნილი ტელევიზიების საშუალებით ქართული ოცნების წინააღმდეგ დღემდე აწარმოებს. რადიკალური ოპოზიცია აკეთებს ყველაფერს იმისათვის, რომ არჩევნების წინ პოლიტიკური პოლარიზაცია არათუ შემცირდეს, არამედ პირიქით უკიდურესად გაღრმავდეს. 19 აპრილის შეთანხმების ცალკეული პუნქტების რადიკალური ოპოზიციის მიერ პოლარიზაციის შემდგომი გაღრმავებისთვის გამოიყენებოდა. ერთისმხრივ უნდა აღინიშნოს, რომ 19 აპრილის შეთანხმების სამხრივი ერთგულება ჩვენი პარტიისთვის შეურაცხყოფელია და ამგვარ უპრინციპობას ჩვენ ამომრჩეველი არ გვაბატიებს. 19 აპრილის შეთანხმება მოკლევადიან პერსპექტივაში პოლიტიკური პროცესების განვითარებაში დადებითი როლი შეასრულებს. ოპოზიცია იძულებული გახდა შეეწყვიტა საბოტაჟი, რომლითაც ის ქვეყნის ინტერესებს აზიანებდა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ განსაკუთრებულ მადლობას უხდით ევროპული საბჭოს პრეზიდენტს შარლ მიშელს მისი ძალისხმევისა და მხარდაჭერისთვის. თუმცა დღეს დოკუმენტის ხელმოწერიდან 100 დღის თავზე აშკარაა, რომ მან თავისი მისია შეასრულა და თავი ამოწურა. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციონერი დეპუტატების ნახევარზე მეტ შეთანხმებაზე ხელი დღემდე არ მოუწერია, ხედავთ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები საჯაროდ ართულიან რადიკალურ ოპოზიციას დოკუმენტის ხელმოწერა და მის აღსრულებაში მონაწილეობა მკაცრად მოსთხოვენ. ქვეყანა უკვე ახალი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების რეჟიმზე გადავიდა. თვითმმართველობის არჩევნების ჩატარება იმ პოლიტიკური შეთანხმების ფონზე, რომელსაც მთავარი ოპოზიციური პარტია ხელს არ აწერს, ქვეყნის ინტერესებისთვის დამაზიანებელია. ამ ვითარებაში ქართული ოცნების მხრიდან პოლიტიკური შეთანხმების ამოწურულად გამოცხადება უალტერნატივო ნაბიჯად გვესახება. 19 აპრილის შეთანხმების ანულირების ფონზე ბუნებრივია ჩდება ლოგიკური კითხვა: რა ბედი ეწევა შეთანხმების იმ პუნქტებს, რომელთა შესრულება ჯერ არ დაწყებულა ან ჯერ არ დასრულებულა? განმარტავთ თითეულს.
ჩვენ ჯერ კიდევ 19 აპრილამდე, ვიდრე დოკუმენტს ხელი მოეწერებოდა, განაცხადეთ, რომ სასამართლო და საარჩევნო რეფორმასთან დაკავშირებული ცვლილებები ყოველგვარი პოლიტიკური შეთანხმების ხელმოწერის გარეშეც განხორციელდებოდა. შესაბამისად, ეს პროცესი გაგრძელდება. სასამართლო რეფორმა მომავალი წლის საფხვლამდე დასრულდება, ხოლო ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილებები საქართველოს კონსტიტუციით დადგენილი პროცედურისა და საპარლამენტო სუვერენიტეტის პრინციპის შესაბამისად სიღრმისეულად განიხილება და მიიღება. შემდგომაზე დასრულდება ამნისტიის შესახებ კანონის მიღება. ჩასაღი პოლიტიკური კონსულტაციების საფუძველზე განაწილდება საპარლამენტო თანამდებობები იმ ოპოზიციურ პარტიებზე, რომლებიც კონსტრუქციული თანამშრომლობის მსაუბას დაამტკიცებენ. და ბოლოს, რაც შეეხება რიგარეშე საპარლამენტო არჩევნების საკითხს. უპირველეს ყოვლისა, გვინდა აღნიშნოთ, რომ კოალიციური მართლობის ჩანასახი ტრადიციის დამკვიდრება და სხვა პოლიტიკურ პარტიებზე სახელმწიფო მართვის პასუხისმგებლობის განაწილება საუკეთესო ევროპული პრაქტიკაა და ქართული ოცნება ამას მხოლოდ ხარს უჭერს და მიესალმება. შესაბამისად, მზად ვართ ჩვენი კეთილი ნებით. რიგარეშე არჩევნები არა თხმების 53%-ის, არამედ 53%-ის მიღების შემთხვევაშიც კი დავნიშნოთ, თუ კი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ქცევიდან ამოვიკითხავთ, რომ ჩვენი პოლიტიკური სისტემა ეფექტიანი კოალიციური მართლობისთვის მომწიფებულია და სახელმწიფო მართვის ამგვარი რეჟიმი მის ინტერესებს არ დააზიანებს. ასე შემთხვევაში რიგარეშე არჩევნები დაინიშნება ჩვენი კეთილი ნებით იმ კონსტიტუციური პრაქტიკის შესაბამისად, რომელიც განვითარებულ ევროპულ დემოკრატიებში არის დამკვიდრებული. სამწუხაროა, რომ ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა 100 დღის მანძილზე ხელი არ მოაწერა 19 აპრილის შეთანხმებას, რითაც ძირი გამოუთხარა დოკუმენტის მიზანს შეამციროს პოლიტიკური პოლარიზაცია და ხელი შეუწყოს ჯანსაღი პოლიტიკური კონკურენციისა და თანამშრომლობის ჩამოყალიბებას პოლიტიკურ პარტიებს შორის. თუმცა, როგორც იტყვიან, ზოგი ჭერი მარგებელია. 19 აპრილის შეთანხმების ანულირებით დღეიდან ქვეყანა დაუბრუნდა კონსტიტუციურ ჩარჩოს და პოლიტიკური პროცესები საქართველოში მოქმედი კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად გაგრძელდება. წინ გველი ძალზე საინტერესო ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სადაც საქართველოს მოსახლეობა მუნიციპალურ მერებსა და საკრებულოებს აირჩევს. ქვეყანა შეერდება დამშვიდება. მოუწოდებთ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ხელი შეუწყონ არჩევნების ჩანსაღ და ნაკლებად პოლარიზებულ გარემოში ჩატარებას. თავი შეიკავონ საბოტაჟისგან და მიიღონ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგი, რამდენად უსიამოვნოც არ უნდა იყოს ის მათთვის. დიდი მადლობა. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს უსმენდით პირდაპირ ეთერში. ირაკლი კობახიძემ შეაჯამა 31 ოქტომბრის შემდეგ ქვეყანაში განვითარებული პოლიტიკური პროცესები, ისაუბრა დროებითი საპარლამენტო საგამოძიებო კომისიის დასკვნაზე და ასევე ყურადღება გაამახვილა შარლ მიშელის დოკუმენტით ნაკისრი პუნქტების შესრულებაზე. ასევე განმარტება მოუსმინეთ, რა შემთხვევაში არის მზად მართველი გუნდი იმისათვის, რომ ქვეყანაში რიგარეში არჩევნები დანიშნოს. როგორც ცნობილია, თავდაპირველად საუბარი იყო 53%-ზე, თუმცა დღეს მართველი გუნდის მხრიდან ოპოზიცია მიიღო დამატებითი განმარტება. ასევე კიდევ ერთხელ გაისმა მოწოდება ქართული ოცნების მხრიდან პოლიტიკური ოპონენტების მიმართ, რომ მშვიდ გარემოში უზრუნველყონ ქვეყანაში მიმდინარე დაგეგმილი არჩევნების ჩატარებას. განვაგრძობთ გამოშვებას. როგორ მოქმედებს კანონი? კანონ დამრღვევის წინააღმდეგ, როდესაც საქმე ეხება თბილისის ქუჩებში იერსახის დამახინჯებას. განმარტება დღეს კახა კალაძემ გააკეთა. თბილისის მერმა თქვა, რომ ქვეყანაში სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება ყველას აქვს, მაგრამ დაუშვებელია კანონის საწინააღმდეგოდ ქუჩებსა და შენობებზე პლაკატების განთავსება. არავითარ შემთხვევაში ამ აგრესიას და ამ ძალადობას, რასაც განსაკუთრებით ბოლო დღეების განმავლობაში ვისმენთ, არავითარ შემთხვევაში არ უპასუხოთ აგრესიით და ძალადობით. ვაჯობოთ სიძულვილს, ვაჯობოთ აგრესიას და გავაგრძელოთ საქმის კეთება სიყვარულით, როგორც ეკადრება ამ ქალაქს, როგორც ეკადრება ჩვენს ქვეყანას და როგორც გვჩვევია ჩვენ, როგორც ამას ვაკეთებდით წლების განმავლობაში. რაც შეეხება დეზინფორმაციას, მას ყოველთვის დაუპირისპირებთ სიმართლეს, კონკრეტულ საქმეებს, კონკრეტულ ფაქტებს, ახალ პროექტებს და განვითარების პერსპექტივას. დაუპირისპირებთ პროფესიონალიზმს და ქალაქის მოქალაქეებისადმი პატივისცემას და სიყვარულს. კანონი ამნისტიის შესახებ და გამკაცრებული რეგულაციები სამშენებლო კომპანიებისთვის. 2020 წლის 18 აგვისტომდე მშენებლობის პროცესში დაშვებული დარღვევები კომპანიებს ეპატიება, თუმცა 2022 წლიდან ანალოგიურ გადაცდომაზე რეაგირება მხოლოდ ჯარიმით აღარ შემოიფარგლება. ამასთან კორპუსში ექსპლუატაციაში კონკრეტული მოთხოვნების დაკმაყოფილების გარეშე ვეღარ შევა. რა უნდა გაითვალისწინონ სამშენებლო კომპანიებმა? დეტალებს უკვე ნუცა ტრაპაიძე გაგვაცნობს.
სამშენებლო ამნისტიის კანონის მიხედვით ექსპლუატაციაში მიღებამდე დაუშვებელი გახდება საცხოვრებელი კორპუსის ელექტროენერგიითა და გაზით მომარაგება. ამ ცვლილებამ უნდა უზრუნველყოს პირობა, რომ არ დაიწყოს ახალაშენებული შენობების საყოფაცხოვრებო ფუნქციით გამოყენება, ვიდრე უფლებამოსილი ორგანო მათ ექსპლუატაციაში არ მიიღებს. ანუ ეს კანონი კომპანიებს პირდაპირ ეუბნება, რომ თუ კი ისინი აღებულ ვალდებულებებს კეთილსინდისიერად არ შეასრულებენ, ბინების გაყიდვას ვერ შეძლებენ. მერის ცნობით დღეს თბილისში 1000-ზე მეტი დასრულებული კორპუსია დარღვევების გამო ამ დრომდე არ არის მიღებული ექსპლუატაციაში, თუმცა ყველა ბინა გაყიდულია, კორპუსში ცხოვრობენ მობინადრეები. სწორედ ასეთ შენობებს შეეხება ამნისტია, რომელიც ზოგიერთი სამშენებლო დარღვევის პატიებას გულისხმობს, ანუ ისეთის, რომელიც უსაფრთხოების წესების დარღვევასთან კავშირში არაა. თუმცა ეს კანონივე გვეუბნება, რომ 2022 წლიდან ანალოგიური დარღვევებისთვის დამრღვევს სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დაეკისრება. Თუ გამოვლინდება დარღვევა მშენებლობის პროცესში, მიდის მუნიციპალური ინსპექცია, აკეთებს გაფრთხილებას, თუ არ მოხდება სამშენებლო სამუშაოს შეჩერება, გამოსორება, ეს იქნება სისხლის სამართლის დანაშაული. ეს ჩვენ მოგცემს იმის შესაძლებლობას, რომ არ მივიღოთ ის შედეგი, რაც სამწუხაროდ დღეს გვაქვს და არავის არ მოგცონს. ექსპლუატაციაში მიღებამდე დაუშვებელი გახდება ელექტროენერგიითა და გაზით მომარაგება. ეს არის ცვლილება, რომელიც უზრუნველყოფს იმას, რომ არ დაიწყოს ამ შენობების შენობა ნაგებობების საყოფაცხოვრებო ფუნქციებით გამოყენება, სანამ შენობას უფლებამოსილი ორგანო არ მიიღებს ექსპლუატაციაში. ამნისტია არ არის უპირობო აქტი იმ შემთხვევაში, თუ დარღვეულია უსაფრთხოების ნორმები, მუნიციპალიტეტი აწესებს მოთხოვნას შენობა ნაგებობის უსაფრთხოების ნორმებთან შესაბამისობაში მოყვანის თაობაზე და მხოლოდ ამის შემდეგ მიიღება შენობა ნაგებობა ექსპლუატაციაში. კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც თბილისის მთავრობის ხდომაზე გაირკვა, ვაშლიჯვრის მეწყერსაში შფერძზე სამუშაოები აგვისტოს ბოლოს დასრულდება, რის შემდეგაც მაჭავარიანის ქუჩაზე საავტომობილო გზა სრულად აღდგება. კახაკალაძის თქმით, 24 საათიანი მონიტორინგისა და ეფექტიანი საპრევენციო სამუშაოების შედეგად მიღწეულ იქნა მეწყრის დროებით სტაბილურობა. მადლობა, ქრონიკის სტუდიიდან ნუცა ტრაპაიძე საუბრობდა. ორდღიანი ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში დღეს ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის შინაგან საქმეთა მინისტრს შეხვდა. მხარებმა განიხილეს მიმდინარე აქტუალური საკითხები, მათ შორის მოახლოებული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და საარჩევნო პროცესის უსაფრთხო და თავისუფალ გარემოში ჩატარების მნიშვნელობა. ვახტანგ გომელაურმა ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტს დეტალური ინფორმაცია მიაწოდა 5 ივლისს თბილისში განვითარებული მოვლენებისა და მედიის წარმომადგენლების მიმართ განხორციელებული ძალადობის ფაქტებზე, ასევე გამოძიების დეტალებთან დაკავშირებით. ბოლო ოფიციალური შეხვედრა რიგ დემსმა იუსტიციის მინისტრთან გამართა. საქართველო მყარად მიხვება ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრობისკენ მიმავალ გზას. ეს განცხადება ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტმა შეხვედრის შემდეგ გააკეთა. რიგ დემსმა პოზიტიურად შეაფასა ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სწრაფვა. გარდა ამისა, ევროინტეგრაციის პერსპექტივისა მხარებმა ისაუბრეს ადამიანის უფლებებზე, კანონის უზენაესობასა და დემოკრატიულ პროცესებზე. ჩვენ ვისაუბრეთ საქართველოს ევროპულ ღირებულებებზე, რომლებიც ჩვენ გვაერთიანებს. შეხვედრაზე გავცვალეთ მოსაზრებები დემოკრატიისა და სამართლებრივი სახელმწიფოს კუთხით არსებულ სიტუაციაზე და აღვნიშნეთ, რომ ამ მიმართულებებით პროგრესისაკენ მუდმივი სვლა ჩვენ საერთო ინტერესშია. ქონდა შესაძლებლობა ბატონი პრეზიდენტისათვის გამეცნო ის ახალი პროექტები, რომელსაც იუსტიციის სამინისტრო მომავალში განახორციელებს. პირველ რიგში უნდა აღნიშნო, რომ შეხვედრამ კარგად ჩაიარა. მე ვფიქრობ, რომ იუსტიციის მინისტრი ძალიან მცოდნე პიროვნება. მთავარი თემა, რომელსაც ყოველთვის განვიხილავ იუსტიციის შინაგან საქმეთა ან საგარეო საქმეთა მინისტრთან, ისევე როგორც პრემიერ-მინისტრთან ან პარლამენტში შეხვედრებისას, არის ევროინტეგრაციის გზა, რაც მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ისევე როგორც ევროპისთვის. თავისთავად კანონის უზენაესობა იყო თემა, რომელიც იუსტიციის მინისტრთან ერთად განვიხილეთ. ჩვენ ასევე განვიხილეთ სხვა მრავალი თემა: ქარტია უმცირესობათა შესახებ, სტამბულის კონვენცია, პრესის თავისუფლება, ასე რომ არსებობს მთელი რიგი საკითხები, რომელიც ერთობლიობაში უნდა დაინერგოს, იქნება ეს სისხლის სამართალში თუ სხვა კანონებთან მიმართებაში. მე ვიცი, რომ იუსტიციის სამინისტროს მზად აქვს სამოქმედო გეგმა და მისი პრეზენტაცია მომდევნო კვირაში იქნება. მინისტრი ამაზე ძალიან გულმოდგინედ მუშაობს.
კიბერუსაფრთხოების კუთხით არსებული ვითარება და გამოწვევები განიხილეს პარლამენტის ნდობის ჯგუფის ხდომაზე. შეხვედრას ესწრებოდნენ ამერიკის შეერთებული შტატების და დიდი ბრიტანეთის საელჩოს წარმომადგენლები. ხდომაზე ნდობის ჯგუფის წევრებმა იმსჯელეს კიბერუსაფრთხოების სფეროში საერთაშორისო თანამშრომლობის მექანიზმებზე და მათი დანერგვის მნიშვნელობაზე. Ნდობის ჯგუფის სხდომა დაეთმო ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, როგორც არის კიბერუსაფრთხოება. სხდომაზე ჩვენს ამერიკელ და ბრიტანელ სტრატეგიულ პარტნიორებთან ერთად განვიხილეთ კიბერუსაფრთხოების სფეროში არსებული ვითარება, გამოწვევები, ის ნაბიჯები, რომლებსაც ვდგამთ როგორც ჩვენი ეროვნული რესურსი, ასევე საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით. Და რა თქმა უნდა, ვისაუბრეთ აღნიშნულ სფეროში საერთაშორისო თანამშრომლობის მექანიზმებზე. Ძალიან ღირებული არის და მნიშვნელოვანი ის მხარდაჭერა, რომელსაც ჩვენი ამერიკელი და ბრიტანელი პარტნიორები ახორციელებენ ჩვენი ქვეყნის კიბერუსაფრთხოების მხარდაჭერის კუთხით. Კულტურის როლისა და მნიშვნელობის გაზრდა სახელმწიფოს მდგრად განვითარებაში, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს 10-წლიანი გეგმა ცნობილია. დეტალები საზოგადოებას დღეს მინისტრმა ეთნოგრაფიული მუზეუმიდან გააცნო. Კულტურაზე საყოველთაო ხელმისაწვდომობა და კულტურული მემკვიდრეობის მოვლა-პატრონობა, კულტურასა და შემოქმედებით პროცესებში საზოგადოების ყველა ჯგუფის ინტეგრაცია, ხელოვანთა მხარდაჭერა და სოციალური დაცვა, შემოქმედებითი საქმიანობის და ინდუსტრიების გაძლიერება, სახელოვნებო განათლების განვითარება და ხელმისაწვდომობა ქართული კულტურის პოპულარიზაციას საზღვარგარეთ, 10-წლიანი გეგმის მთავარი შემადგენელი ნაწილია. Პირველი და მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა ხელშეწყობა როგორც შემოქმედი პირებისთვის ყველა მიმართულებით, ასევე ახალგაზრდებისათვის და რაც მნიშვნელოვანია ფიზიკური კულტურის განვითარებისთვის ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ მაღალი მიღწევების სპორტი რა თქმა უნდა დარჩეს ჩვენს პრიორიტეტად, ამისთვის უნდა ვიმუშაოთ და ჩვენ თქვით რომ იქნება ეს სპორტული მედიცინა თუ სხვა მაღალი დონის ინფრასტრუქტურა ეს უნდა შეიქმნას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შევქმნათ ახალგაზრდული ბანაკები და ის ადგილები სადაც ჩვენი ახალგაზრდები ჯანსაღი ცხოვრების წესს შეეჩვევიან. 100 მეტი პროექტი დავაფინანსეთ კულტურის მიმართულებით. ჩვენ ვაგრძელებთ ამ პროექტების დაფინანსებას და ვაგრძელებთ მუშაობას იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში, პირველ რიგში ქვეყნის შიგნით და ასევე საზღვარგარეთაც ქართული კულტურა იყოს მოწოდების სიმაღლეზე და შემოქმედებითი პროცესი მაქსიმალურად ხელშეწყობილი. საქართველოს ჯანდაცვის სისტემას 35,000 COVID ინფიცირებული პაციენტის მკურნალობის გამოცდილება გააჩნია. ამისთვის საკმარისია ის 8,000 საწოლი, რომელიც COVID-ის სამართავად არის გამოყოფილი. ამ ეტაპზე უკვე ათვისებულია 6,000 ადგილი. ჯანდაცვის სამინისტროში ფიქრობენ, რომ მიმდინარე კვირა საკმაოდ კრიტიკული იქნება, რადგან უახლოეს დღეებში გაირკვევა საბოლოოდ მეოთხე ტალღის ეტაპზე ვირუსის გავრცელების დინამიკა. ამის პარალელურად საკმაოდ მზარდია ინფიცირების შემთხვევები ბავშვებში. Manana Gabelia გვერდება პირდაპირ ეთერში. Manana, თუ არის ცნობილი დაახლოებით რამდენი ბავშვი აღირიცხა დღევანდელ სტატისტიკაში? 3151 ახალი შემთხვევიდან ვარაუდობენ, რომ მცირეწლოვანთა დაინფიცირება არის დაახლოებით 16-დან 18%-ამდე. ყოველ შემთხვევაში ასეთია მსოფლიო გამოცდილება და ქართველი მედიკოსებიც ვარაუდობენ, რომ ასეთივე რეალობაა საქართველოში. ყოველდღიურად იზრდება ბავშვთა მიმართვიანობა კლინიკებში და ასევე ყოველდღიურ რეჟიმში ემატება ახალი საწოლები, თუმცა კონკრეტულად ციციშვილის ბავშვთა საავადმყოფოში, რომელიც არის COVID მიმღები, ამ დროისთვის თავისუფალი ადგილები არ არის. ისინი ამბობენ, რომ ყოველდღიურად იცვლება ბავშვების ნაკადი დაახლოებით 3-დან 5 დღემდე რჩებიან და ამის შემდეგ წერენ პაციენტებს და იღებენ უკვე ახალ მოზარდებს. ამ დროისთვის დაახლოებით 90 პაციენტი რჩება ციციშვილის კლინიკაში, მათგან ნაწილი არის რეანიმაციულ განყოფილებაში. 1 აგვისტოდან 20 ადგილს კიდევ ამატებთ და სრულად რაც არის ჩემთან საწოლები, ანუ 175 საწოლით წარმოდგენილი ვიქნებით როგორც COVID მიმღები კლინიკა. ამ წუთში ერთ-ერთი ადგილი არ არის გასაწერია დაახლოებით 13 ბავშვამდე, მაგრამ ეს პაციენტები ეწერებიან თუ არა, სადღაც ერთ-ორ საათში უკვე ივსება ადგილები. ეწევს ამ წუთში რეანიმაციაში 25 პაციენტი, ამათგან ის ერთი, რომელიც განსაკუთრებით ძიმე იყო და მთელი სამი კვირა საქართველოს ესმოდა, ვიბრძოდით ამ ბავშვის სიცოცხლის გადასარჩენად, მართვით სუნთქვაზე იყო, ის უკვე მოხსნილია მართვითი სუნთქვიდან. სხვა პაციენტები, რომლებიც წვანან რეანიმაციაში, მათთან გამოხატულია სუნთქვის უკმარისობა.
Республикур клиникаში დღიურად ასილთა რაოდენობა უკვე დაახლოებით 3000 მოქალაქეს აღწევს. მათ აქვთ რესურსი, რომ კიდევ 10 კაბინეტი დაამატონ და ამისთვის მზადება მიმდინარეობს, თუმცა როგორც იცით, პარალელურად რესპუბლიკურ საავადმყოფოში მედიკოსები კლინიკური სექტორის მიმართულებითაც მართავენ COVID პროცესებს, ამბობენ, რომ დატვირთვა კვლავ არის ძალიან მაღალი და მიმდინარეობს მუდმივად ახალი საწოლების დამატება, თუმცა არის შესაძლებლობა სწორი მართვით, თუ მოქალაქეები გამოიჩენენ მაღალ პასუხის მგებლობას და დასტაბილურების შემდგომ მიიღებენ გადაწყვეტილებას, რომ გადავიდნენ თვითიზოლაციაში ან სასტუმროში გააგრძელონ უკვე ბოლო დღეებში მკურნალობა, შესაძლებელი იქნება, რომ აქამდე მობილიზებული საწოლფონდით არსებული ახალი დაინფიცირების მაჩვენებელი იმართოს. ჩვენთან სტაციონარული საწოლების დიდი რაოდენობა, რა თქმა უნდა, დატვირთულია, თუმცა სარეზერვო საწოლები გვაქვს, როგორც თერაპიული საწოლების, ასევე ინტენსიური მოვლის საწოლების. ერთ-ერთი გამოსავალი იმისა, რომ ჰოსპიტალური სექტორი არ გადაიტვირთოს, არის ის, რომ სწორად მოხდეს სტაციონარიზაცია, ასევე სწრაფი ბრუნვა მოხდეს პაციენტების. ეს სწრაფი ბრუნვა მოგვახერხებიებს იმას, რომ არსებული ფონდი, რომელიც სულ იზრდება ეტაპობრივად, მობილიზებული ფონდი, საკმარისი იქნება მსგავსი გავრცელების დროს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და გამოსავალი ამ პროცესიდან არის ისევ და ისევ ვაქცინაცია. თუ მოსახლეობის ვაქცინაცია და მინდა ვთქვა, რომ მკვეთრად იმატა აქტივობამ და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო გაიზრდება, ვაქცინაცია არის ერთადერთი გამოსავალი იმ ნორმების დაცვასთან ერთად, ნიღბის ტარება, დისტანციის დაცვას. ახაკალაძემ, რომელიც ასევე საკოორდინაციო საბჭოს ერთ-ერთი წევრია, კიდევ ერთხელ მოუწოდა დღეს საზოგადოებას იმუნიზაციისკენ და შეახსენა, რომ ეს არის პანდემიის შესაჩერებლად ერთადერთი იარაღი. ქვეყანას კი აქვს მობილიზებული ვაქცინები ნებისმიერი ფირმის, რომლითაც შესაძლოა, რომ საქართველოს მოქალაქეებს აცრასურდეთ. დღეს განსხვავებულ ფორმატში გვიწევს მთავრობის ხდომის ჩატარება არსებული ეპიდემიოლოგიური მდგომარეობიდან გამომდინარე. მთავრობის ხდომას არესწრება გამგებლები, არესწრება ჟურნალისტები. მე მინდა კიდევ ერთხელ მიმართო და ვთხოვო ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას ერთადერთი გამოსავალი და გადარჩენა დღევანდელ სიტუაციაში, ეს არის მასობრივი ვაქცინაცია. შესაბამისად, ჩვენ სახელმწიფო მზად არის, რომ ვაქცინაციის პროცესი წარმატებით წარიმართოს და კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო ქვეყნის მოსახლეობას, რომ რაც შეიძლება ბევრმა ადამიანმა, ფაქტურად ყველამ უნდა ავიცრათ იმისთვის, რომ გაუფრთხილდეთ ერთმანეთის ჯანმრთელობას და ერთმანეთის სიცოცხლის უსაფრთხოებას. დღიურად აცილთა რაოდენობა დაახლოებით უნდა იყოს 30% იმისთვის, რომ საზოგადოებრივი იმუნიტეტი შეიქმნას. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, დელტა შტამის, ანუ ინდური ვირუსის ცირკულირებამ ქვეყანაში უკვე 50% მიაღწია და შესაბამისად უსაფრთხოების ნორმების დაცვა ინდივიდუალურად და ასევე აცრა ახლა არის კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ქვეყნის თითოეული მოქალაქისთვის. მადლობა, მანენა გაბელია საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ბოლო 24 საათის განმავლობაში ქვეყნის მასშტაბით 14210 ადამიანი აიცრა. გამოყენებული დოზების უმეტესობა ფაიზერის ვაქცინაზე მოდის. ამერიკულ გერმანული დოზები მარაგშია და პორტალს ეტაპობრივად ემატება, ამიტომ მნიშვნელოვანი აცრის მსურველებმა ხშირად გადაამოწმოთ სარეგისტრაციო პორტალი. ვაქცინაციის პროცესს დღეს რესპუბლიკურ საავადმყოფოში გაეცნენ ჯანდაცვის მინისტრი და ამერიკის ელჩი. It is wonderful to come here. ძალიან მოხარული ვარ, რომ აქ მოვედი. უამრავი ადამიანია მოსული ასაცრელად, რაც ძალიან מחარებს. ჩვენ ძალიან გვეხარია, რომ შევძელით საქართველოსთვის 500,000 დოზა ფაიზერის ჩუქება. ეს მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით კი ამ პერიოდში, როდესაც დელტა შტამია შემოსული. ვაქცინაცია არის საუკეთესო გზა დავიცოთ საკუთარი ჯანმრთელობა და ასევე ეკონომიკა პანდემიისგან. აცრა არის უსაფრთხო და შესაბამისად ყოველს მოუწოდებ აცრისკენ.
ყველაზე ეფექტური მართვა როდესაც საზოგადოებას გააჩნია მაღალი თვითორგანიზების უნარი. აქედან გამომდინარე, ჩემი თხოვნა საზოგადოების მიმართ კიდევ ერთხელ არის, რომ გავუფრთხილდეთ საკუთარ ჯანმრთელობას, გავუფრთხილდეთ მშობლების ჯანმრთელობას და ეხლა უკვე როდესაც ჩვენ ხედავთ თუ რამდენად მომატებული არის ინფიცირება ბავშვებში, გავუფრთხილდეთ საკუთარ შვილებს და გავითვალისწინოთ ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო არა ერთხელ აცხადებს. ჰოსპიტალურ სექტორში მწვავე მოვლის საწოლი არის 12000 ჩვენ ქვეყანაში. აქედან 8000 საწოლი შეგვიძლია ჩვენ გამოვიყენოთ კოვიდის მიზნებისთვის. დღეს ვიყენებთ 6000 საწოლს. ამდენად 2000 საწოლის რეზერვი ჯერ კიდევ არსებობს. მისი მობილიზაცია თუ დაგჭირდება, ამას ჩვენ გამოვიყენებთ. შემდეგ უკვე, რა თქმა უნდა, ჰოსპიტალური სექტორი სხვა მიზნებსაც ემსახურება და მხოლოდ კოვიდზე ყველა 12000 საწოლი ვერ გადავა. გამომდინარე, აქედან ბუნებრივია მოგვიწევს გარკვეულ შემთხვევაში სასტუმროებში კიდევ უფრო მეტად აქტიურად მკურნალობა, ასევე ბინაზე მკურნალობა, რაც დღესაც ხორციელდება. ეხლა კიდევ გავიმეორებ, რა თქმა უნდა, თეორიულად შესაძლებელია ჩვენ ვიმჩნევთ ალტერნატიულ მოწყობაზე, საველე ჰოსპიტალის მოდელი სხვა ქვეყნებაც გამოიყენეს, თუმცა არ გვგონია, რომ ამის საჭიროება ესეთი კრიტიკულად დადგება. ეს კვირა გარკვეულწილად იქნება კრიტიკული იმისთვის, რომ ჩვენ ხედოთ რა მიმართულებას მიიღებს ეპიდემიის გავრცელება. რა თქმა უნდა, ეს პროგნოზები ყველაფერი არის შეფასებითი და ექსპერტის მოსაზრებაზე დამყარებული. ამდენად რეალური სურათის შეფასება კიდევ უფრო მნიშვნელოვანია. მარნეულის მუნიციპალიტეტში მასობრივი ვაქცინაციის ფარგლებში საყოველთაო აცრა მიმდინარეობს. იმუნიზაციის პროცესში ჩართულია ორი კლინიკა ცალცალკე ბრიგადებით. აცრა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზებული ვაქცინებით მიმდინარეობს. არნეულში ამ წუთას მუშაობს ორი პუნქტი, ორივე ჯეოჰოსპიტალის გახლავთ, მაგრამ გადამზადებულები არიან მობილური ჯგუფები, რომელიც სულ უახლოეს მომავალში დაიწყებს მუშაობას და შესაბამისად გავლენ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე სხვადასხვა ტერიტორიულ ერთეულებში. ამჟამად ვაწარმოებთ ვაქცინაციას ფაიზერის, ასტრაზენეკას და სინოფარმის ვაქცინებით. როგორც ხედავთ, მომართვიანობა არის მაქსიმალურად მაღალი. ყველას მოუწოდებ, რადგანაც უფრო დაცულას მიმაჩნია ჩემი თავით და რომ სხვა ოჯახის ერებსაც და საზოგადოებასაც გაუფრთხილდე ამით. რა თქმა უნდა, გავიკეთე COVID ვაქცინა, Pfizer-ის ვაქცინა გავიკეთე და ვფიქრობ, რომ ყველა მოქალაქისთვის უმნიშვნელოვანესია, რადგან ოდესღაც დაუბრუნდეთ ისევ ნორმალურ ცხოვრებას და ჩავდგეთ ჩვეულ რიტმში. COVID ინფიცირებულთა რაოდენობა ქვეყანაში ყოველდღიურად იზრდება. ბოლო 24 საათში ვირუსი კიდევ 3000-ზე მეტ ადამიანს დაუდგინდა. განახლებული მონაცემებით, ერთ დღეში აღირიცხა 3141 ინფიცირებული, ყველაზე მეტი 1648 შემთხვევა თბილისში გამოვლინდა. შემდეგ მოდის საჭარა, 438 ინფიცირებულით მესამე ადგილზეა იმერეთი, 270 შემთხვევა. რაც ეხება უკვე სხვა მონაცემებს, ერთ დღეში გარდაიცვალა 20 პაციენტი, განიკურნა 1509 ინფიცირებული. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 7.75%. დღის სხვა თემებით ბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ქრონიკა პირდაპირ ეთერში განაგრძობს მუშაობას. ჩვენ უბრუნდებით ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისს. სამ წუთებში მამუკა მდინარაძე პასუხობს მედიის კითხვებს და ამას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. დაასრულებინეთ, კაი? დაასრულებინეთ. დაასრულებინეთ. ნახეთ, ძალიან კარგი კითხვა დამისვა. არა, ერთ წამი რას მეხვეწებით, კაცო? ერთმანეთს ეცით ხალხო პატივი რას მეხვეწებით? კონკრეტულმა ადამიანმა დასვა შეკითხვა ამის შემდეგ ხარ თქვენ ნუიჩხუბეთ, ხა ერთმანეთსაც მაინცნოეჩხუბებით. მე რომ ეჩხუბებით გავიგე, ეს ბუნებრივია განსაკუთრებით ზოგიერთების მხრიდან, მაგრამ ერთმანეთს მაინცნო ეჩხუბებით. მადლობა კითხვის, მე კითხვა უნდა გავიმეორო. ხომ არ არის ეს იქიდან გამოწეული, თუ სწორად გავიგე, რომ ჩვენ არ გვაქვს 53% მიღების იმედი და ამიტომ შეგვეშინდა ძალიან და გავედით. მე გაძლევთ გარანტიას, რომ მარჩევნების მეორე დღესვე ეს თქვენი კითხვა იქნება ძალიან არააქტუალური. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ავიღებთ გაცილებით მეც. ამიტომ ეს თქვენი არა, რა თქმა უნდა, გაყალბებული არჩევნები იყო თქვენი ზოგიერთების ნარატივი წმენამდე ატანილი, თუმცა ბოლო დღეებში განსაკუთრებით წერტილი და არა, მე მახსოვს პირადი განწყობა მისი. ეს პირადი განწყობიდან გამომდინარე, გაყალბებული არჩევნების გარეშე სიტყვა არ გითქვამთ. ამიტომ უსაფუძლოა ეს ეჭვი. ახლა ნათემ უნდა დასა შეკითხვა. გავიგე. არა. არა, როგორ გეკადრებოთ? რა გზამით?
თქვენ კოლეგას ეცით პატივი? კი. კი, მოთოლი ძანდები. არა, თქვენ იტყუებთ. ბოდიში, იტყუებით. მე რომ მეტყვის ადამიანს რომ ძალადობას ახალისებსო, ის აპრიორში იტყუება. ძანეთ. მედიას რას კი ახალ? თქვენ როცა მოიტყუებით, თუნდაც არ გითხრათ ამის შესახებ და ეს ეწახალისება, მისი პირად პოზიცია ყოველთვის ასეთი იყო. ძანეთ. შემდეგ თქვენ. ნათია, შემდეგ თქვენ. მადლობა. წარმოუდგენელი. წარმოუდგენელი. არ უშვებ და როგორ დაუშვა? ამ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში. მეორე კითხვიდან დავიწყებ, გავიგე. კი ბატონო, როგორც თქვენ მიმითითებთ, პირველი კითხვიდან დავიწყებ. პირველი. შეგიძლიათ მოისმინოთ ჩემი პასუხი. ნახეთ, წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ არათუ 53-ს, არამედ 3, 4, 5 და 6%-ით მეტზე ვილაპარაკოთ და იმაზე ნაკლები დაждდეს. ანუ მე პირადად ჩვენი მონაცემები რაც არის, აქედან გამომდინარე და ყველა ლოგიკიდან გამომდინარე წარმოუდგენლად მიმაჩნია მე პირადად. შეიძლება ოპტიმიستی ვარ ზედმეტად, მაგრამ არ მგონია საპარლამენტო არჩევნებზე ნაკლები შედეგის დადებაც კი წარმოუდგენლად მიმაჩნია. თქვენ მეკითხებით 53%-ზე ნაკლები. ანუ კიდევ ერთხელ იგივე პასუხი მაქვს თქვენთან, რომ წარმოუდგენელია ასეთი მოცემულობა დადგეს, ამაზე არჩევნების მეორე დღესვე თქვენ კითხვები აღარ გექნებათ. და მეორე. ახლა რაც შეეხება თანამდებობების დავამთავრებ. თანამდებობების განაწილებას რაც შეეხება. ჩვენ კი ბატონო, ამ საკითხს ჩვენ გავაგრძელებთ ამ საკითხზე უფრო სწორად კონსულტაციებს და მათი ქცევიდან გამომდინარე, თუ რომელიმე პოლიტიკური ძალა ხა თქვათ ისე მაგიდებზე დახტის, ჟურნალისტებს იყენებს სუდად, ნაწილს რა თქმა უნდა, მათაც რადიკალიზაციაზეა გადასული და აბსოლუტურად წარმოუდგენელია მასთან თანამშრომლობა და მასთან რაიმე საქმეზე საუბარი, მით უმეტეს მათი წარმომადგენელი ვერ შეძლებს მაგალითად კომიტეტის თავმჯდომარის ფუნქციას შეასრულოს და მაგიდაზე შეხდომისთვის და სპიკერთან ავარდნისთვის გამოიყენებს ამ პოზიციას, მათთან ვერ იქნება ამაზე კონსტანცია. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ მათი ქცევა ჩვენ დაგვარწმუნებს იმაში, რომ მათი ქცევა შესაძლებელია შესაბამისი რელევანტური კონსტრუქციული იყოს, ამ შემთხვევაში ამაზე ვისაუბრებთ. ძანეთ. ანუ თქვენ მიგაჩნიათ, რომ არ მოიქცევა კარგად? მადლობა. მაშინ ვერ მიიღებენ ამ შეთანხმებიდან გამომდინარე რაიმე პირობას და კონკრეტულ ბენეფიტს? აი კონ თავარი არ ხიძახი სირცხვილიაო და მე მგონი ნიშანდობლივია ძალიან. ძანეთ. ძანეთ. აი აცა და აცა დიდკაც. ანუ ცინიზმად მიიჩნიეთ და თავარი არ ხი რომ მოუწოდებს ხებს რომ სირცხვილია უკვე არ შეიძლება არ დაეთანხმო. ვერ გავიგე არ მესმის. ძანეთ. სამჯერ მივიდნენ თქვენი ლიდერები ხალხვაძე, ბაკოაშვილი და კობაკიძე დანიელსო და ერთ-ერთი რაუნდის დღეს და სწორედ ეს არის არასწორი ინფორმაცია, რა გავაკეთე? ივაჩნი 51 და 55 3% საგანშეთება. არასწორი ინფორმაცია. ძანი. არა. არა. არა, რეგისტრი. ძანი. მართალი ზანდები, გეთახმები. ხოდა ტყუილია და რა გავაკეთო ხა? სხვა საკითხები იყო, არა მხოლოდ ეს საკითხი. დიახ. შევარდი საკონსტიტუციო მეტრა განსხვავებას ხედავ მაგ ბოლოს საკითხთან დაკავშირებით და მართლა უხერხულია, რომ სადაც ყველანი კარგად მიცნობთ,
ამ საკითხზე მეუბნებით, რომ მე ცინიკური დამოკიდო. ძალიან ახლოს და ძალიან კარგად. ძალიან კარგად და ამიტომ არ უნდა საუბრობდეთ ეთერში, რომ თავები დადიანო იქო და ტანი არის სხვადასხვა მხოლოდ რა, ერთი თავია. ეს არის ძალიან ძალიან შეურაცხყოფელი. და იცი რა არის? და თქვენში. მამუკა მდინარაძეს უსმენდით პირდაპირ ეთერში. 19 აპრილს პოლიტიკურ ძალებს შორის მიღწეულმა შეთანხმებამ ძალა დაკარგა გაუქმდა ანულირების შესახებ განცხადება ცოტახნის წინ მართველ პარტიაში გაკეთდა, როგორც ქართული ოცნების თავმჯდომარემ განაცხადა. ამის მიზეზი ოპოზიციის იმ ნაწილის გადაწყვეტილება გახდა, რომელიც დოკუმენტს ხელმოწერით ამ დრომდე არ შეუერთდა. ამასთან ითქვა, რომ 19 აპრილის შეთანხმების სამმხრივი ერთგულება მართველი პარტიისთვის შეურაცხმყოფელია. Radikaluri opozitsiuri partiebisvis 19 aprilis shetakhmebase khelis armozera ertgvari tvitmizani iqo. Mat amozraobdat ert-erti mizani daludebodnen adglobri titmartlobis archonebs da gameorebinat politikuri sabotashi rogortski kartuli osneba 53%-ian saarchonos khurbs gadalakhovda. 19 aprilis shetakhmebis samkhrevi ertguleba chveni partiistvis sheuratsqopelia da amgvar uprinsipobas chven amomrchebeli argvabatieps. 19 aprilis shetakhmeba moglevadian perspektivashi politikuri protsesebis ganvitarebashi dadebiti როლი შეასრულა. ოპოზიცია იძულებული გახდა შეეწყვიტა საბუტაჟი, რომლითაც ის ქვეყნის ინტერესებს აზიანებდა. შესაბამისად, კიდევ ერთხელ განსაკუთრებულ მადლობას უხდით ევროპული საბჭოს პრეზიდენტ შარლ მიშელს მისი ძალისხმევისა და მხარდაჭერისთვის. თუმცა დღეს დოკუმენტის ხელმოწერიდან 100 დღის თავზე აშკარაა, რომ მან თავისი მისია შეასრულა და თავი ამოწურა. მიუხედავად იმისა, რომ ოპოზიციონერი დეპუტატების ნახევარზე მეტ შეთანხმებაზე ხელი დღემდე არ მოუწერია, ხედავთ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები საჯაროდ არ თვლიან რადიკალურ ოპოზიციას დოკუმენტის ხელმოწერა და მის ახსულებაში მონაწილეობა მკაცრად მოსთხოვან. ქვეყანა უკვე ახალი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების რეჟიმზე გადავიდა. თვითმართველობის არჩევნების ჩატარება იმ პოლიტიკური შეთანხმების ფონზე, რომელსაც მთავარი ოპოზიციური პარტია ხელს არ აწერს, ქვეყნის ინტერესებისთვის დამაზიანებელია. ამ ვითარებაში ქართული ოცნების მხრიდან პოლიტიკური შეთანხმების ამოწურულად გამოცხადება უალტერნატივო ნაბიჯად გვესახება. 19 აპრილის შეთანხმების ანულირების ფონზე ბუნებრივია ჩდება ლოგიკური კითხვა: რა ბედი ეწევა შეთანხმების იმ პუნქტებს, რომელთა შესრულება ჯერ არ დაწყებულა ან ჯერ არ დასრულებულა? სამართლებრივი რეფორმა მომავალი წლის საფხლამდე დასრულდება, ხოლო ინიცირებული საკონსტიტუციო ცვლილებები საქართველოს კონსტიტუციით დადგენილი პროცედურისა და საპარლამენტო სუვერენიტეტის პრინციპის შესაბამისად სიღრმისეულად განიხილება და მიიღება. შემდგომაზე დასრულდება ამნისტიის შესახებ კანონის მიღება, ჩანსაღი პოლიტიკური კონსულტაციების საფუძველზე განაწილდება საპარლამენტო თანამდებობები იმ ოპოზიციურ პარტიებზე, რომლებიც კონსტრუქციული თანამშრომლობის მსაუბას დაამტკიცებენ. კოალიციური მართლობის ჩანსაღი ტრადიციის დამკვიდრება და სხვა პოლიტიკურ პარტიებზე სახელმწიფოს მართვის პასუხისმგებლობის განაწილება საუკეთესო ევროპული პრაქტიკაა და ქართული ოცნება ამას მხოლოდ ხარს უჭერს და მიესალმება. შესაბამისად, მზად ვართ ჩვენი კეთილი ნებით. ლიგარაში არჩევნები არა თხმების 53%-ის, არამედ 53%-ის მიღების შემთხვევაშიც კი დავნიშნოთ, თუ კი ოპოზიციური პოლიტიკური პარტიების ქცევიდან ამოვიგითხავთ, რომ ჩვენი პოლიტიკური სისტემა ეფექტიანი კოალიციური მართლობისთვის მომწიფებულია და სახელმწიფო მართვის ამგვარი რეჟიმი მის ინტერესებს არ დააზიანებს. ასე შემთხვევაში ლიგარაში არჩევნები დაინიშნება ჩვენი კეთილი ნებით იმ კონსტიტუციური პრაქტიკის შესაბამისად, რომელიც განვითარებულ ევროპულ დემოკრატიებში არის დამკვიდრებული. სამწუხაროა, რომ ოპოზიციის რადიკალურმა ნაწილმა 100 დღის მანძილზე ხელი არ მოაწერა 19 აპრილის შეთანხმებას, რითაც ძირი გამოუთხარა დოკუმენტის მიზანს, შეამციროს პოლიტიკური პოლარიზაცია და ხელი შეუწყოს ჯანსაღი პოლიტიკური კონკურენციისა და თანამშრომლობის ჩამოყალიბებას პოლიტიკურ პარტიებს შორის. თუმცა, როგორც იტყვიან, ზოგი ჭერი მარგებელია. 19 აპრილის შეთანხმების ანულირებით დღეიდან ქვეყანა დაუბრუნდა კონსტიტუციურ ჩარჩოს და პოლიტიკური პროცესები საქართველოში მოქმედი კონსტიტუციური წესრიგის შესაბამისად გაგრძელდება. წინ გველი ძალზე საინტერესო ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები, სადაც საქართველოს მოსახლეობა მუნიციპალურ მერებსა და საგრებულოებს აირჩევს. ქვეყანა შირდება დამშვიდება. მოუწოდებთ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს ხელი შეუწყონ არჩევნების ჩანსაღ და ნაკლებად პოლარიზებულ გარემოში ჩატარებას. თავი შეიკავონ საბოტაჟისგან და მიიღონ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნების შედეგი, რამდენად უსიამოვნოც არ უნდა იყოს ის. მრავალეროვნული სამხედრო სწავლება EGL Spirit-ი 2021 გრძელდება. დღეს მორიგი ქართულ-ამერიკული წურთნავაზიანის სამხედრო პოლიგონზე გაიმართა, სადაც სამხედროებმა ოპერაცია წარმატებით შეასრულეს. სწავლებაში ჯამში 15 ქვეყანა მონაწილეობს, მათ შორის 12 ნატოს წევრია. წურთნა საქართველოს მასშტაბით ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. დეტალებით სანდრო გამსახურდია გვერდდება. EGL Spirit-ი 2021-ის ფარგლებში დღეს მორიგი წრფნა ჩატარდა ამჯერად ვაზიანის სამხედრო პოლიგონზე. წრფნის სცენარი იყო ასეთი: პირობითმა ჩრდილოელმა მოწინააღმდეგემ შემოუტია ადგილობრივ ძალებს, შეტაკების შედეგად
დაშავდა ერთ-ერთი სამხედრო, შემდეგ უკვე საქმეში ჩაერთო ქართული წარმოების ჯავშან ტრანსპორტიორი, სამედიცინო ჯავშან ტრანსპორტიორი დიდგორი მედევაკი, რომელმაც მოახდინა დაჭრილი სამხედროს გადაყვანა პოლიგონზევე განთავსებულ მედპუნქტში, სადაც ქართველმა და ამერიკელმა სამხედროებმა დაჭრილ სამხედროს აღმოუჩინეს შესაბამისი სამედიცინო დახმარება, იმის გამო, რომ აღარ გართულდა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, მისი გადაყვანა დედაქალაქში არსებულ ჰოსპიტალში აღარ გახდა საჭირო. მესწავლება არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქართველი და ამერიკელი სამხედროები ხვეწენ უნარჩვევებს, როგორც საველე ტაქტიკურ პირობებში, ასევე სხვადასხვა საშტაბო კომპონენტებში. იცით, რომ ხუთ ლოკაციაზე მიმდინარეობს სწავლება, ეხლა არის ეს ერთ-ერთი ვაზიანის ლოკაციაზე, სადაც ხდება როგორც სადესანტო საპარაშუტო ხტომები, ასევე ქვეითი ტაქტიკური უნარჩვევების გამომუშავება ქვეით ქვედანაყოფებს შორის. პირველად მონაწილეობა მიიღო ქართული წარმოების ჯავშან ტრანსპორტიორმა დიდგორი მედევაკმა, რითიც განხორციელდა დაჭრილის ევაკუაცია სპეციალურად მოწყობილ საველ ჰოსპიტალში, სადაც ქართველმა და ამერიკელმა მედიკოსებმა ერთობლივად დახმარება და პირველადი სამედიცინო მხარდაჭერა გაუწიეს დაჭრილს. აღნიშნული სწავლება ხელს უწყობს ორი ქვეყნის სამხედროების ურთიერთთავსებადობის ზრდას. ჩვენ აქ საქართველოში მხარს უჭერთ წრთნებს სახელად მტკიცე სული. ეს წრთნები ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ამერიკის შეერთებული შტატების სამხედროებისთვის, ასევე ქართველი სამხედროებისთვის. ეს წრთნები ხელს უწყობს ფუნქციონალურ თავსებადობას. მნიშვნელოვანია საქართველოსთან, როგორც ჩვენს მოკავშირესთან პარტნიორობის განვითარებისთვის, ასევე ქართულ არმიასთან ურთიერთობის ხელშეწყობისთვის. ჩვენ გვქონდა შესანიშნავი შესაძლებლობა გვემუშავა ქართველი მედიკოსების გუნდთან ერთად. ძალიან თავდაჯერებულები ვართ, რომ მათ შეუძლიათ გაუწიონ სამედიცინო დახმარება ჩვენს ამერიკელ ჯარისკაცებს. მათ შესანიშნავად იმუშავეს. ძალიან კარგი დაწესებულებები აქვს, სადაც ამერიკელ ჯარისკაცებს შეუძლიათ მაღალი დონის სამედიცინო დახმარება მიიღონ. ეს წრთნები ჩვენთვის შესანიშნავი შესაძლებლობაა. Angel Spirit-ი მტკიცე სული წრთნა, რომელიც გახლავთ მრავალეროვნული სამხედრო წრთნა, საქართველოში ტარდება მეათე ჯერ. წელს საკმაოდ მასშტაბური არის, როგორც გასულ წლებში ეს წრთნა. 15 ქვეყნის სამხედროები იღებენ მონაწილეობას, 12 ნატოს წევრი და 3 ნატოს პარტნიორი ქვეყნის. ესენი არიან საქართველო, უკრაინა და აზერბაიჯანი. წრთნები ტარდება 5 სხვადასხვა ლოკაციაზე. სტარტი აიღო გასულ კვირას Angel Spirit-ი 2021-მა და დასრულდა 6 აგვისტოს ვაზიანის სამხედრო პოლიგონზე. ეს ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 4 საათზე დაბრუნდება. მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაეცალით იმედი ნიუსში. ნახვამდის.